But Gilbert, me vare 13. Formeti deputati sagan romelit mihes, rogos minimum unatilobas. Kentis krashe? Da che mihma, itsemo lihma. Patrates ati bunebrivia ikneba, hma avansat. Ta megoni velas bestis ratom, imitorom solorio de tveshi, akal politikur. Ლანჩაფტის პირობებში სულ სხვანაირად შეიძლება დაისვას იგივე საკადრო საკითხები, როგორც თავრობის თავმჯდომარესთან დაკავშირებით, ისევე თავრობის წევრებთან დაკავშირებით. ეს ყველამ უნდა გავაცნობიოთ. ამეთაზე მეფლი რომ კანდიდატურა აკმაყოფილებს იმ აუცილებელ პირობებს, რომელიც უნდა გააჩნდეს თავმჯდომარეს. თუმცა ბუნებრივია უკეთესი უკეთესობდეს რა გამოლევს და უდებრივია პოლიტიკური გამოცდილება მეტი ხდოდა და აფრის ცუდი არაფერი არ იქნებოდა. მე მითხა გავეხმაურო რომ ქაბატონ მედიას კი არა საერთოდ იმოვლენდეს, რომელიც ამ დღეებში წარიმართა, კერძოდ გუშინ რო გავიგეთ ყველამ მოულოდნელად, რომ თურმე ბატონი პატარაძეს უკვე აქვს სტატუსი, ის არის პრეზიდენტის წყვნებული რეგიონში. მეთქვი რომ როგორც მინიმუმ ეს არის უცნაური გადაწყვეტილება. ჩემი აზრით აქ უფრო ღრმად გვაქვს საქმე. ჩემი აზრით ეს არის პოლიტიკური სნობიზმის გამოვლინება. ეს არის პოლიტიკური უცოდინარობის გამოვლინება. მე არ ვიცი ეს მოიხარშა პრეზიდენტის ადმინისტრაციის თქვათ შიგნით თუ ქართული ოცნების შტაბშიც. რატომაც მე ფიქრობ რომ ეს პრეზიდენტის აფის მინდა ვინდა ვიბედოვნო რომ მარტო პრეზიდენტის ადმინისტრაციის დონეზე მოიფიქრა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს არის დათური სამსახური, რომელიც გაუწიეს დღევანდელ კანდიდატურას. და მე მინდა ვიმედოვნო რომ დღესაც კენჭის ხის დროს და უახლოეს დღეებში, როცა თავრობის დადგენები იქნება, ჩვენ არ მოგვიწევს აი ასეთ უცნაურ გადაწყვეტილებების მოსმენა და შემდეგ ესე იგი გადალახვა. იმიტომ რომ ჩემი აზრით ასეთი ნაბიჯები არ უწყობს ხელს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ინსტიტუციონალურ გაძლიერებას. ჩემი აზრით ეს არის გრევა ამ ინსტიტუტების და ძლივს დავალაგეთ ეს ავტონომია ერთად ყველამ და ასეთი უცნაური ნაბიჯი როგორც მინიმუმ რა ვიცი, ძალიან ძალიან დასაკმობია და ძალიან არ გამიხარდა ამის მოსმენა. და ისიც მინდა ვთქვა, რომ არა ისევ და ისევ გონიერება, ისევ და ისევ სახელმწიფოური აზროვნება, ისევ და ისევ რეგიონის ინტერესები და გამომდინარე შევასხვანერათაც წარმატულიყო პროცესები. ჩემი აზრით სამი თვით ადრე თავრობის შეცვლა ესეც სუგონური ნაბიჯი იყო, არაგონივრული ნაბიჯი იყო და არ უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ კარგით ბატონო, რაც გაკეთდა, გაკეთდა და მე მივმართავ მართველ გუნდს, რომ დარჩენილ დროს მაინც ნუ გაუკეთებთ აი ასეთ სუპიზებს ერთმანეთს და ნუ უკეთებთ დათურ სამსახურს ამ შესანიშნავ ახალგაზრდა პიროვნებას და თავიდანვე მის წინსვლას აი ამ ხრივ კარიეროს, ნუ ასე ვთქვათ, ნუ გავაფუჭებთ ასე ვთქვათ. ამ ასეთი სურპრიზებით. აი ამისით ფამინდო და მეგობრებო, მადლობთ, ყურადღებით. მადლობთ, ბატონი ჯემალ